თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია კი ქართულ-ოსური კონფლიქტის ზონის მიმდებარე სოფლების დასახმარებლად სარეზერვო ფონდებიდან 15 მილიონი ლარის დაუყოვნებლივ გამოყოფას ითხოვს. მისი განცხადებით ალასანიამ საქართველოს პრეზიდენტსა და მთავრობას დღეს პარტიის ოფისიდან მიმართა. როგორც ალასანიამ აღნიშნა, მიუხედავად არაერთგზის მიმართვისა, ხელისუფლება თავს არიდებს მისი პირდაპირი მოვალეობის შესრულებას და აგვისტოს ომის დროს დაზარალებული სოფლების მაცხოვრებლებზე პასუხისმგებლობას იხსნის. ალასანიას განმარტებით ხელისუფლება მომავალ კვირას 2011 წლის ბიუჯეტს კეცებს, სადაც 2010 წლის მსგავსად კონკრეტულად არ არის დაფიქსირებული კონფლიქტის ზონის სოფლების მცხოვრებთა დახმარება. მაშინ როდესაც მომავალ კვირას უკვე იხილება საქართველოს 2011 წლის ბიუჯეტი პარლამენტში და დამტკიცდება, რომელშიც ასევე არ არის კონკრეტულად დასახული სწორედ ამ კონფლიქტური ზონების და კონფლიქტურ ზონაში არსებული სოფლების და მათი მაცხოვრებლების ბედი, ჩვენ მოვითხოვთ სააკაშვილისგან და მთავრობისგან სწორედ სარეზერვო ფონდებით გამოიყოს 15 მილიონი ლარი. ეს 15 მილიონი ლარი დაახლოებით კონფლიქტ ზონაში 80-მდე ჩვენს სოფლებს და 38000-მდე კომს დაეხმარება, რომ ეს ზამთარი გადააგოროს, ისინი უზრუნველყოთ შეშითა და ფქვილით.